უცებად უნდა ვახსენოთ ის გამოცდილება, რომელიც თქვენს დაგიგროვდათ და ჩვენს ევროკავშირთან ურთიერთობასთან დაკავშირებით, ესეც ჩვენმა საზოგადოებამაც და საერთაშორისო საზოგადოებამაც იცის, რომ არსებული ურთიერთობა საქართველოსა და ევროკავშირს შორის დღეს არის არც თუ ისე სახარბიელო, რადგანაც ჩვენ ვთვლით, რომ ის პირდაპირ ვიქნები, ის დამოკიდებულება, რომელიც ევრობიუროკრატიის ხელმძღვანელებს ხშირად აქვს ჩვენს ქვეყანასთან, არის უსამართლო, ხშირად არის ორმაგი სტანდარტი, ეს არ არის სიახლე ჩვენი მეგობარი ქვეყნისთვის, სერბეთისთვის, ჩვენ ვართ მშვიდობიანი ქვეყანა, თვი არ გავა, რომ საერთაშორისო რეიტინგებში საქართველო არ ფიგურირებდეს განვითარების კუთხით, ეს ეხება ეკონომიკურ საკითხებს, გამჭირვალობას, სასამართლო სისტემას და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ევრობიუროკრატია იქნება სამართლიანი შთამომავალი იმ ევროპის, რომლის ნაწილიც ჩვენც და სერბი ხალხიც არის, იმიტომ რომ ევროპა არის ყველა ქვეყნისთვის მიმზიდველი მხარე, მისი ისტორია იძლევა იმის შესაძლებლობას და წარმოდგენას, რომ განსხვავებული დამოკიდებულება უნდა იყოს და ჩვენი სურვილი, რომ გავხდეთ ევროკავშირის წევრები, პირველ რიგში ემყარება სწორედ იმ სამართლიან პრინციპს, იმ ღირებულებებს, რომელიც საუკუნეების მანძილზე ჩამოყალიბდა ევროპაში. ჩვენ მზათა ვართ ყოველთვის, რომ ვითანამშრომლოთ, დიალოგი არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც უნდა წარმოებდეს ევროკავშირთან, რომლისთვისაც ყოველთვის მზათა ვართ. დარწმუნებული ვარ, რომ ის ადამიანები, ვის დღეს ჩვენ სამშობლოს ვემსახურებით, როგორც სერბები, ასევე ქართველები, ვინც ვართ ხელისუფალნი, ყველაფერი უნდა გავაკეთოთ სწორედ იმისთვის, რომ უფრო მეტი ურთიერთობა იყოს ჩვენს ქვეყნებს შორის, უფრო მჭიდრო და უფრო მეტად საქმიანი, რომ ძალიან ბევრი შეხება არსებობს ჩვენ ქვეყნებს შორის.